საფრანგეთის სასამართლომ კი ლიბიის მოქალაქის ექსტრადიციის საკითხის განხილვა დაიწყო. ნური ალ-მისრამი, რომელიც მუამარ კადაფის პროტოკოლის უფროსი იყო, გასული წლის ნოემბერში ლიბიის ოფიციალური პირების მოთხოვნით დააკავეს. მას დიდი ოდენობით სახელმწიფო ქონების გაფლანგვა ედება ბრალად. თუმცა ვერსალის სააპელაციო სასამართლოს განცხადებით, პროკურორის ოფისს ალ-მისრამის დაკავების არავითარი უფლება არ ჰქონდა. ამიტომ ლიბიის ყოფილი მაღალჩინოსანი 15 დეკემბერს გაათავისუფლეს. ფრანგულმა მხარემ ლიბიის წარმომადგენლებს 26 იანვრამდე მისცა ვადა. Ამ დრომდე ლიბიამ ნური მისრამის დანაშაულებრივი ქმედებების დამადასტურებელი მტკიცებულებები უნდა წარმოადგინოს.